მოგესალმებით მეგობრებო, აბა გამოიცნოთ სად მივდივართ. სტუდიაში რა თქმა უნდა, ტატუს დასახატად. უნდა დავხატო ძალიან მაგარი ნახატი, ანუ მაგას ყურას გაჩვენებთ, მაგრამ ვხატავ მუხტზე. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მაგარი ადგილი ტატუსთვის. ნუ ცოტა რთულია გადასაყვანად რაღაცა დასახატად, მაგრამ აი ძალიან ლამაზი გამოდის საბოლოოდ და აი ეს წვალებად ღირს. სხვათა შორის ფეხზე ტატუს დახატვა მუხტზე ზოგადად არის ცოტა მტკივნეული, მაგრამ გაძლებადია, ყველა გაუძლებს ჩვეულებრივ. ხო და ეხლა რავი მივდივარ სტუდიაში ვნახოთ აბა. ხო ისე ეს ვიდეო თუ დააგროვებ ცოტა მეტ ნახვას, მაგალითად 10,000-ზე მაინც თუ ავა და 500 ლაიქზე მაინც თუ ავა, კიდე გადავიღებ და ხო ახალი მიკროფონი უნდა ვიყიდო, იმიტომ რომ ეს საშინელებაა. ვისაც აქვს მოხვდებიან. ისე მიკროფონის გამოცვლას ვაპირებ, ეს ძალიან ბანძობაა, ნუ ვისაც გაქვთ კი იცით. ხო და დამიწერეთ კომენტარებში ვის რომელი მიკროფონი გაქვთ ზოგადად ან რომელი უნდა ვიყიდო. კარგი რო იყოს, აი ქუჩის პირობებში ხა ქუჩაში რო ვიღებ, რავი, მე არ მომწონს ხმა, მაგრამ ამ ეტაპზე სოლ არა. ნუ ახლაც ვიყიდი ამ დღეებში, მაგრამ მაინც იქამდე დამიკომენტარეთ. ხო, კაი, წავედი და ეგრევე სტუდიიდან ჩაგერთვებით. აბა ჰე. კიო, დე ვიწყებთ. მიდი აბა. всё, მეგობრებო, მორჩი ამ ნახატსაც, დავდებ აუცილებლად, ყველაფერს ნახავთ აუცილებლად და თუ მოგეწონებათ ეს სახის ვიდეოები, აუცილებლად გადავიღებ ვლოგებს. და რავი, იქნება რამე საინტერესო იდეებიც მომივიდეს და ეგეც გადავიღო. всё, აბა წარმატებები.